მე ვარ ნიკოლოზ მიქაუტაძე, 7 წლის. ვსწავლობ სკოლა ლომიში. ჩემი საყვარელი საქმეა ხატვა, თამაში და სწავლა. ყველაზე უფრო მიყვარს თამაში. საყვარელი თამაშია ბურთის სროლა. ყველაზე ხშირად მეთამაშება დეიდა, დედა და მამა. რა თქმა უნდა, მეთამაშებიან მეგობრებიც. მეგობრობა არის, რომ ან მოეხმარო მეგობარს, ან ეთამაშე მეგობარს და ასე შემდეგ. მე ახლა მყავს ოთხი მეგობარი და მინდა ხუთი. სახლში მაქვს ბევრი სათამაშო. მანქანები მყავს, კიდე პატარა კუბიკები და დიდი კუბიკები. კიდე მაქვს დომინო, ფაზლი და ასე შემდეგ. უკვე მინდა მყავდეს ნამდვილი მანქანა. 32 წლის რო გავხდები, მაშინ ვიყიდი ნარინჯისფერ ბავშვს. მერე ამ მანქანით მოვიყვან ცოლს. ოღონდ ვიკატაო ჯერ ამ მანქანით, ჯერ უნდა ვისწავლო ტარება. და მერე მოვიყვან ცოლს. მე მეყოლება ორი ბიჭი და ერთი გოგო. დავარქმევ ანდრიას, ნიკოლოზს და ელენეს. ჩემ ცოლს დავარქმევ ვიკას. მე კიდე მიყვარს ხატვა. უკვე ერთი წელია მივდივარ ხატვის წრეზე. ჩემი საყვარელი ფერია ნარინჯისფერი. ეს ფერი შემაყვარა მანდარინმა. არ მომწონს ყავისფერი, შავი, წითელი, ლურჯი და ვარდისფერი. მე ვიცი მანქანის დახატვა, სახლის დახატვა და ჩვენი დროშის საქართველო და ასე შემდეგ. მე იმდენი ნახატი მაქვს, რომ პოპულარული გავხდი. მარიამი მასწავლებელი როცა ვიდეოებს იღებდა, მაშინ გაუგზავნა მთელ მსოფლიოს და როცა გაუგზავნა, მე ასე გავხდი პოპულარული. ამ ამბავმა საერთოდ არ დამღალა. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ მყავს კარგი მეგობრები და კარგი მასწავლებლები. ყველაზე ჭკვიანი გაბრიელი, მაგრამ რაღაცები კი ეშლება ცოტა. მშვიდი ბავშვი კლასში არ მყავს. ყველაზე ცალკეა ანდრია ცერცვაძე. მე ვარ ყველაზე მიჭირი და თბილი. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. მე უკვე ვისწავლე ყველა ასო და გადავედი სიტყვებზე. ყველაზე მეტად მომწონს სასობგერა. იმიტომ რომ ყველაზე ბოლო ამბანში და მეცოდება. არ მომწონს ჭ, იმიტომ რომ როცა ასეთ დიდი კ-ს ვწერ, ამ დროს თევზი რაღაცა იქით ამოტრიალებულია, იქით აქეთ ამოტრიალებულია. ჩემი საყვარელი მასწავლებელია ნინო თოდუა. იმიტომ რომ მათემატიკას ატარებს, კიდე რაღაც მათემატიკაში ვსწავლობთ, კიდე იმიტომ რომ მე იქსები ვიცი, კიდე ჩხირები ვიცი და ამოცანა. კიდე მხიარულია, ლამაზია და ასე შემდეგ. როცა გავიზრდები, მინდა გავხდე მათემატიკის პროფესორი. სახლში ვცხოვრობთ მე, დედიკო და მამა. კიდე მინდა მყავდეს ერთი დაიკო. მყავს 13 წლის ძმა, რომელსაც ჰქვია სანდრო. მამიკო არის მშრომელი, სიმპათიური და ჭკვიანი. დედიკო არის ლამაზი, თბილი და მე სულ მეხვდება, კიდე ერთგულია. ჩემი საყვარელი წიგნია დედაენა. სამოგზაუროდ მინდა წავიდე ბათუმში. წინა მონაწილემ დამიტოვა კითხვა. თან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში. მე კოსმოსში გავფრინდებოდი ალექსანდრ სარქისიან ერთად. ის არის ჩემი კლასელი და მეგობარი. შემდეგ მონაწილეს უტოვებ კითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, მე მინდა რომ მათ ჩვენ გვქონდეს დიდი ნაბორი Hot Wheels. ბედნიერება არის თამაში და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.